რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ საზოგადოებას მედია წიგნიერების სამოქმედო გეგმა და სტრატეგია წარუდგინა. ვინ მუშაობდა ამ დოკუმენტზე, რა არის სამოქმედო გეგმის ძირითადი აქცენტები და როგორია საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის როლი მედია წიგნიერების განვითარების ხელშეწყობაში. ეს არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა და ჩვენი სტუმარი არის ქეთევან რეხვიაშვილი, კომუნიკაციების კომისიის ბაზრის ანალიზისა და სტრატეგიული განვითარების დეპარტამენტის უფროსი. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და დღეს მართლა ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ თემაზე გვექნება საუბარი. ქალბატონ ქეთევან, მოდით დავიწყოთ სულ თავიდან და ჩვენ მსმენელებს ვუთხრათ იმის შესახებ, მივაწოდოთ ინფორმაცია, თუ რას გულისხმობს მედია წიგნიერება. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. ამ ბოლო დროს და 21 საუკუნეში მედია წიგნიერება მართლაც ასეთ ძალიან საჭირო ინსტრუმენტად იქნა აღიარებული და საზოგადოებას რომ მივაწოდოთ სრული და ასეთი ამომწურავი ინფორმაცია თუ ჩვენს ქვეყანაში კერძოდ კომისია რას და როგორ გეგმავს, ამიტომ ცოტა ესე შორიდან დავიწყებ და ვიტყვი რომ ასოცირების ხელშეკრულებით როგორც ისიც ჩვენს ქვეყანას აქვს გარკვეული ვალდებულებები აღებული ევროპასთან ინტეგრირების კუთხით და იქ არის რამდენიმე დირექტივა, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ უნდა დანერგოს და ჩვენი კანონმდებლობა შესაბამისობაში მოიყვანოს. თითქოს რაშუაშია კანონმდებლობა მედია წიგნიერებასთან, მაგრამ ევროპაში 30 წელზე მეტი ხნიანი გამოცდილების საფუძველზე ჩათვალეს, რომ მედია წიგნიერების ხელშეწყობა უნდა გახდეს კანონისმიერი ვალდებულება და ქვეყანამ და გარკვეულმა სტრუქტურებმა ამაში ძალიან დიდი როლი უნდა ითამაშონ. სწორედ ამის ფარგლებში მათ თავიანთ ქვეყნებში უпростоრად წევრ სახელმწიფოებში მარეგულირებლებს და არა მარტო განუსაზღვრეს გარკვეული მიმართულებები და აქტივობები, რაც უნდა განახორციელონ. ეს არის სრულიად ახალი მიმართულება. ეს სრულიად ახალი მიმართულება, ასე ვთქვათ, სახეცვლილი, უფრო სწორად რომ ვთქვათ, მაგალითად დიდ ბრიტანეთში დაახლოებით 60-იან წლებში დაიწყო მედია წიგნიერების მიმართულებით მუშაობა და თავიდან იყო კინოინდუსტრიას მოიცავდა ძირითადად. შემდეგ ეს განვითარდა და დღეს უკვე მედია წიგნიერება არის ისეთი ფართო მიმართულება, ეს მოიცავს როგორც მედია საშუალებებს, ინტერნეტს, სოციალურ ქსელებს, სხვადასხვა ელექტრონულ პლატფორმებს, ასევე კლასიკურ მედიას, რაც არის ტელევიზია, რადიო. პარლამენტმა 2017 წლის დეკემბერში შეიტანა კანონში ცვლილებები და კომისიას განუსაზღვრა ფუნქციები და ძირითადი ფუნქცია არის, რომ მარეგულირებელი კომისია უნდა იყოს ერთგვარი კოორდინატორი და ფასილიტატორი ქვეყანაში ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯებით. სწორედ ამ ფუნქციის ფარგლებში ჩვენ შევიმუშავეთ სტრატეგია და სამოქმედო გეგმა და არ გვინდოდა რომ რაღაცა ვთქვათ მხოლოდ ჩვენს რეგულირებას დაქვემდებარებულ ასე ვთქვათ კომპანიები შემოფარგლული ყავით, იმიტომ რომ კი ისინი არიან ძირითადი ინსტრუმენტი ვთქვათ ინტერნეტ პროვაიდერები, ელექტრონულ კომუნიკაციებზე ავტორიზებულები მაუწყებლები, მაგრამ საქმე რაში გვაქვს, მედია წიგნიერების მთავარი და ასე ვთქვათ ძირეული მიზანი არის, რომ ერთი მხრივ მომხმარებელს, რომელიც მოიხმარს სხვადასხვა მედია საშუალებებს, მისცეს ის უნარები და ასე ვთქვათ ინფორმაცია თუ როგორ მოიხმაროს ეს მესიჯები, კონტენტს ვიხმარამ სიტყვას, იმიტომ რომ მოიცავს ყველაფერს აუდიოვიზუალურ, ასე ვთქვათ, ხმოვან შეტყობინებებს, სხვადასხვა სახის მესიჯებს, როგორ მოიხმაროს ეს ყოველივე უსაფრთხოდ და ეფექტურად და როგორ გააკეთოს შემდეგ გაცნობიერებული არჩევანი ამა თუ იმ მიმართულებით, როგორ ჩაერთოს სრულფასოვნად საზოგადოებრივ და საჯარო ცხოვრებაში. ხოლო მეორეს მხრივ უკვე მედიის მხარეს, ჟურნალისტებს, მათ ვინც ქმნის ამ მედია კონტენტს, რომელსაც მოიხმაროს
მოუხმარსეს მომხმარებელი, მათ მისცეს საშუალება და ასე ვთქვათ დამატებითი უნარები, რომ ასე სწრაფად და ტექნოლოგიურად განვითარებად გარემოში ყველა მულტიმედია საშუალება გამოიყენოს ეფექტურად, რომ მომხმარებლამდე მიიტანოს ის ინფორმაცია და ის მესიჯი, რაც მნიშვნელოვანია. ქალბატონ ქეთევან, თქვენ საუბრობდით ორ მხარეზე. შეგვიძლია ყოველ შემთხვევაში სტრატეგიაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ამის მიმართულებებზე. როგორ ფიქრობთ, დღეს აუცილებელია მომხმარებლის ცნობიერების ამაღლება? რა არიცის მომხმარებელმა თავისი უფლებების შესახებ? მესმის, რომ ცოტა ვრცელი თემა არის, მაგრამ თქვათ აი იმ სტრატეგიის განვითარების შემთხვევაში, რომელიც თქვენ დაგეგმეთ, სისრულეში მოყვანის შემთხვევაში, რა შეიცვლება მომხმარებლისთვის? ეს მართლაც ესეთი ფართო თემაა და არ შემოიფარგლება მხოლოდ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მომხმარებლის უფლებები. აქ საუბარი არის, რომ მაგალითად ყველა სამინისტრო იქნება ეს თუ სხვა საჯარო უწყება, მათ შორის განათლების სამინისტრო და სკოლები და უმაღლესი დაწესებულებები არის ერთ-ერთი დიდი კომპონენტი და არაფორმალური განათლება მეორე მხარეს რაც გვაქვს, რომ მომხმარებელს მაქსიმალურად მისცეს და გაუხსნას წვდომა ამ ყველაფერზე და სწორ მოხმარებაზე გააკეთოს აქცენტები. რა იცის, რა არ იცის მომხმარებელმა, ასე ვთქვათ, ამისი შეფასება ესე ერთ ბაშად აქამდე ჩვენს ქვეყანაში არც მომხდარა, თუმცა ასე ვთქვათ, ექსპერტებიც გამოცდილებით ამბობენ, რომ შეუძლებელია ასე შეაფასო მომხმარებელი, რომ ვთქვათ, მედია წიგნიერია თუ არა, იმიტომ რომ ეს იყოფა იმდენ მიმართულებად, რომ ყველა კომპონენტში ცალკე უნდა შეისწავლო და ცალკე სეგმენტი და ჯგუფი უნდა იყოს. ის სტრატეგია და სამოქმედო გეგმაც, რომელიც კომისიას აქვს, სწორედ ჩაშლილი არის ორი ძირითადი სეგმენტი, ანუ მომხმარებელი და მედია პროფესიონალები და ეს კიდევ იყოფა ქვესეგმენტებად. მომხმარებლის ნაწილში ეს იქნებიან ბავშვები, სკოლამდელი ასაკობრივი კატეგორია ძირითადად, კი ბატონო. მედიის მხარეს არა გვაქვს ასაკობრივი კატეგორია, თავისთავად გვაქვს უკვე პროფესიონალები, თქვა ჟურნალისტი იქნება თუ საზოგადოებას მინდა მივაწოდო კიდევ ერთხელ ალბათ ცნობილია მათთვის, რომ მოხდა ამ სტრატეგიის წარდგენა, პრეზენტაცია, ძალიან საინტერესო სტრატეგია არის, თუმცა მსჯელობა ეს არ არის ხო დოკუმენტის საბოლოო ვარიანტი და ეს არ არის საბოლოო ვარიანტი, კი ბატონო, ანუ ჩართულ მხარეებს და ასევე ყველა დაინტერესებულს შეუძლია რომ თავისი მოსაზრებები და წინადადებები წარმოგვიდგინოს, ჩვენ გახსნილი ვართ მუდამ ამ თემებში. და როგორ იქნებოდა და ვინ იყვნენ ჩართულები ამ სტრატეგიის შექმნის პროცესში, ამის შესახებ აუცილებლად ვისაუბროთ, თუმცა გადაცემის მეორე ნაწილში, გადაცემაში ახლა რეკლამის დროა. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ მედია წიგნიერებაზე და ჩვენი სტუმარი არის კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წარმომადგენელი ქალბატონი ქეთევან რეხვიაშვილი. ქალბატონ ქეთევან, ჩვენ საუბრობდით უმნიშვნელოვანეს დოკუმენტზე, რომლის პრეზენტაცია თუ რამდენიმე დღის წინ გაიმართა და რომელსაც ესწრებოდნენ სხვადასხვა სექტორის, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ესწრებოდნენ ჩემი კოლეგები. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს იყო საჯარო განხილვა და ეს დოკუმენტი იქნება ღია და მოქნილი და ეტაპობრივად შევა ამ დოკუმენტში ცვლილებები. თუ იყო გარკვეული მოსაზრებები გამოთქმული და რამდენად მოხდება, თქვათ, ამ მოსაზრებებისა და რეკომენდაციების გაზიარება? დიახ, ეს შეხვედრა შედგა, 5 ივნისს შედგა ეს შეხვედრა. მას ესწრებოდნენ მედიის მიმართულებით მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციები და მედიის წარმომადგენლები, ტელევიზიების, რადიოების, ასევე კვლევითი ორგანიზაციების. პირველად ეტაპზე მათ გამოთქვეს დაინტერესება, რაც ჩვენ ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ყველამ გამოთქვეს სურვილი, რომ იქნება აქტიურად ჩართული ამ მიმართულებით და ერთობლივად ბევრ პროექტს განვახორციელებთ. მათ გადაეგზავნათ ეს დოკუმენტები ორივე სტრატეგიას და სამოქმედო გეგმაც და 20 ივნისამდე ველოდებით, ასე ვთქვათ, მათ გამოხმაურებებს. რაც შეეხება თვითონ განხილვის დროს, მათ აღნიშნეს კვლევის მნიშვნელობა, ანუ რაოდენობით მნიშვნელოვანია, რომ ყველა აქტივობის ფარგლებში ჩვენ ზუსტად შევძლოთ შედეგების გაზომვა და ეს კომისიას გათვალისწინებული აქვს და მიდგომა მართლაც ჩვენი ექსპერტების რეკომენდაციითაც იყო, რომ არასრული რაღაცა ყოვლის მომცველი კვლევა, რომელსაც ესე ჯგუფებად და ასაკობრივ სეგმენტებად ვერ გავზომავთ, არამედ თითოეულ აქტივობაზე და თითოეულ სეგმენტზე მორგებული კვლევა განვახორციელოთ, რაც ასეც იქნება. ძირითადად ამ მიმართულებით იყო მოსაზრებები გამოთქმული და ძალიან, ასე ვთქვათ, მოწონებული იქნა იდეა მედია
ლაბის ეგრეთ წოდებულის, რომელიც არის ბავარიის მედიის მარეგულირებლის პროექტის ანალოგი და იგი გულისხმობს ახალი, ანუ ციფრული ჟურნალისტიკის მიმართულებით ახალი ინოვაციური პროექტების ხელშეწყობას და ინკუბაციას. კომისია რაღაც ეტაპამდე გარკვეულ შერჩეულ პროექტებს მათ ასე ვთქვათ იდეის ავტორებს დაეხმარება, რომ რაღაც ეტაპამდე სანამ ეს პროექტი შეძლებს თვითმყოფადი გახდეს, მიიყვანოს და ხელი შეუწყოს მაქსიმალურად და განავითაროს ციფრული მიმართულებით ეს შეიძლება ამ ვთქვათ მედია ლაბორატორიაში ჩაერთნენ არა მხოლოდ მოქმედი მოთამაშეები დღეს მედიაში ახალგაზრდებს კი ანუ არ არის შეზღუდული ყველა იდეა, ყველა თემატიკა, ოღონდ უნდა იყოს აუცილებლად ციფრული ჟურნალისტიკის მიმართულებით რაიმე ინოვაციური და ახალი თანამედროვე იდეა, აუცილებლად იქნება განხილული, შეფასებული, რა თქმა უნდა, ყველას ვერ დააკმაყოფილებს, მაგრამ ეს კრიტერიუმებიც გაიწერება დეტალურად და იქნება საჯაროდ ხელმისაწვდომი, როცა ეს ასე ვთქვათ დრო ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი, კიდევ არის ხო? 4 კომპონენტის 4 ძირითადი კომპონენტია, კი ბატონო, ანუ საუბრობთ ამ სტრატეგიის დიახ ძირითადი მიმართულებები, ეს როგორც თქვი არის კვლევები, ეს არის ამ აქტივობების კოორდინაცია და ფასილიტაცია, რომ კომისია იყოს ასე ვთქვათ ლიდერი, არა ეგრეთ წოდებული ოუნერი, როგორც ინგლისურად იტყვენ, არამედ ფასილიტატორი. არის კიდევ ონლაინ პლატფორმის შექმნა ერთ-ერთი კომპონენტი, სადაც განთავსებული იქნება რესურსები ყველა კატეგორიისთვის, მშობლებისთვის, მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის, სადაც ისინი შეძლებენ და თავიანთვის საინტერესო თემაზე თვითგანათლების ნაწილშიც მოიხმარენ ამ ყოველივეს. არის მედია ლაბი და არის კვლევითი ცენტრი, ასე ვთქვათ, მედია აკადემია. ძირითადად უმეტესობა აქტივობები განხორციელდება სწორედ მედია ლაბის და ამ აკადემიის ფარგლებში. აკადემია იქნება ის სტრუქტურა, რომელიც ყველა მხარეს შესთავაზებს მოკლე და გრძელვადიან ტრეინინგ კურსებს სხვადასხვა მიმართულებით, სწორედ კვლევის ფარგლებში, ასე ვთქვათ, მიღებული საჭიროებების შესაბამისად. სიტყვაზე ვთქვათ მედიის ნაწილში როცა მოხდება კვლევა და გავიგებთ ყველაზე მეტად რა ნაწილში არის ინტერესი, რა საჭიროებები უდგათ მედია პროფესიონალებს, სწორედ ამ მიმართულებით იქნება შექმნილი მოკლევადიანი და გრძელვადიანი კურსები მათთვის. იგივე იქნება სტუდენტების კომპონენტში, იგივე იქნება სხვა ვთქვათ დაინტერესებული პირების, რომლებიც მომავალში გეგმავენ, რომ მედია სექტორში იმუშაონ, მათთვისაც იქნება გარკვეული მიმართულებით ეს ტრეინინგები და მედია ლაბი, რაზეც ვთქვი, ციფრული ჟურნალისტიკის მიმართულებით ინოვაციური პროექტები. ეს არის ის ძირითადი მიმართულებები. პირველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის მედია მენეჯერებისათვის 3-დან 6 თვემდე კურსები. როგორი არის მათი დამოკიდებულება, ვიცი რომ აი ამ დოკუმენტის ფარგლებში თქვენ გქონდათ აქტიური შეხვედრები. რამდენად მზად არის დღეს ქართული მედია, რომ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასთან ითანამშრომლოს და ვთქვათ ერთად შექმნან მათ ახალი სტანდარტი. კი, ამაზე იყო საუბარი, მართლაც ეს იყო განხილვის ერთ-ერთი თემაც, წამოიჭრა ეს საკითხი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან სწორად და კარგად გაიგეს მათ თუ რას გულისხმობდა ეს მიმართულება. ეს არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მაგალითად უნივერსიტეტში, როდესაც ჟურნალისტს ასწავლიან ამ რაღაც ფორმალური განათლების მხარეს, ვერევით და ამ ნაწილში შევდივართ. არა, სწორედ საუბარი არის იმაზე, რომ როდესაც ისინი უკვე ამ განათლებით არიან, როდესაც ისინი არიან პროფესიონალები, მაგრამ ვითარდება ტექნოლოგიები და მათ სჭირდებათ, რომ ადვილად და სწრაფად ადაპტირდნენ და ეს რესურსი ამ ყველაფრის შეიძლება თვითონ მაუწყებელს ან თვითონ ამ მედია კომპანიას არ კონდეს, ან უბრალოდ არ იცოდეს, ან ტრენერი არ იცოდეს ვის მიმართოს, ამ მიმართულებით იქნება კომისია ჩართული აი ასეთი ტიპის ტრეინინგებში. ახალი თანამედროვე კონტენტი როგორ შექმნას, რომ მოიზიდოს მაყურებელი, როგორ გამოიყენოს ახალი პლატფორმები, როგორ გამოიყენოს ახალი აპლიკაციები, სოციალური ქსელები. ამ მიმართულებით იქნება ძირითადად ეს ტრეინინგი და არა ის პროფესიული ძირეული განათლება, რაც უნივერსიტეტში. კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს არის მედია კრიტიკის განვითარება. აი რატომ დადგა ამის აუცილებლობა, რას გულისხმობს და როგორ გეგმავთ, თქვათ რა იქნება შემდეგი ნაბიჯები გადადგმული აი ამ მიმართულებით. მედიის კრიტიკის კომპონენტი მართლაც მნიშვნელოვანი კომპონენტია, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იმ გამოწვევებიდან რაც არსებობს და თვითონ ჟურნალისტებმა და ამ შეხვედრაზე წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ დღეს ჩვენ არ აგვაქვს კვალიფიციური მედია კრიტიკა.
რას გულისხმობ იმას, რომ არ ყავს არავინ, ვინც შეგვაფასებს სწორად, არ ყავს არავინ, ვინც რაღაცა მიმართულებას მოგცემს. ამ მიმართულებით საკმაოდ ისეთი ნაბიჯები არის გადადგმული ამერიკაში, ასევე ევროპაში და ვფიქრობთ, რომ მედია კრიტიკის კომპონენტი უპირველეს ყოვლისა თვითონ ჟურნალისტებს და თვითონ მედიის წარმომადგენლებს დაეხმარებათ, რომ სწორედ ისეთი ხარისხის ინფორმაცია და ასე ვთქვათ მასალა შექმნან მაყურებლისთვის, რაც მოთხოვნადია და მათთვის მისაღებია, ხოლო მეორე მხარეს მაყურებელს დაეხმარება, რომ გაარჩიოს რა არის ხარისხიანი მედია, ხარისხიანი ჟურნალისტიკა, უხარისხო, გაარჩიოს სად არის სრულ არასწორი რაც წარმოდგენილი ინფორმაცია, პროპაგანდა, გამიზნულად შეცდომაში შემყვანი, ასე ვთქვათ, მოწოდება, გაარკვიოს ასევე ის, თუ მაგალითად რომელი მედიის უკან ვინ დგას და ეს რა, ასე ვთქვათ, სუბიექტურ მიდგომებს შეიძლება ითვალისწინებდეს ამ მედიის მუშაობის პროცესში. ამ მიმართულებით იქნება ძირითადად ეს მედია კრიტიკის კომპონენტი წარმართული. და ადამიანები თქვათ ვინ მოიაზრებიან, ვინ შეიძლება შეითავსოს ეს ფუნქცია. სამთავრობო ორგანიზაციებმა თქვათ როგორ ხედავთ თქვენ აი ამ მიმართულებით, ალბათ ესეც ხო ძალიან მნიშვნელოვანი არის. რადგან დადგა აი ამ საკითხზე მსჯელობა, ალბათ ესეც მნიშვნელოვანია, ვისთვის ვინ არის სეგმენტი თქვენ შემთხვევაში. თქვათ ვისთან ერთად იმუშავებთ, რომ განავითაროთ ეს მიმართულება. გასაგებია. თანამშრომლობის ნაწილში ჩვენ ამ კუთხით მოვიაზრებთ თანამშრომლობას როგორც ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ასევე უცხოელ ექსპერტებთან და უცხოელ მარეგულირებელ ორგანოებთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომელსაც ეს კომპონენტი უკვე დანერგილი აქვთ და წარმატებულად მუშაობს. წეგან ვახსენე მე ბავარიის ან გერმანიის მედია მარეგულირებელი, რომელიც კონკრეტულად ბავარიის მიწაზე ფუნქციონირებს, ანუ მათ 50 წლის წინ დაიწყეს ამ მიმართულებით მუშაობა და დღესდღეობით ითვლება, რომ ევროპაში ისინი არიან ყველაზე წარმატებულები და ჩვენ მათ უკვე შევხვდით, კომისიის წარმომადგენლები იყვნენ ჩასულები, ადგილზე გაეცნენ თუ როგორანაირად ფუნქციონირებს, როგორი პროექტებია, რა მიმართულებით მუშაობენ და მათი გამოცდილება იქნება ერთ-ერთი ესეთი მთავარი ჩვენთვის. როგორ ფიქრობთ, მთავარი გამოწვევა მაინც რა იქნება? საკმაოდ გრძელვადიანი პროექტი არის, პრინციპში როგორც თქვენ აღნიშნეთ, დროსა და სივრცეში არ არის გაწერილი, მაგრამ ამ ეტაპზე ყველაზე მთავარი გამოწვევა და მოდით ვისაუბროთ პირველი ნაბიჯები, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო პროექტები არის, საინტერესო გეგმები არის და ეტაპობრივად როგორ მოხდება ამის განხორციელება, იმიტომ რომ ჩვენ მსმენელებს ვთქვათ, ვინც დაინტერესდა მედია აკადემიით ან მედია ლაბორატორიით, აიცათ შეუძლიათ მოიწიონ ინფორმაცია და როგორ იქნება შემდგომი განვითარება. მოგახსენებთ, ანუ ყველაზე დიდი გამოწვევა ამ შემთხვევაში ჩვენთვის არის, გამოცდილებითაც ყველგან ესე იყო, რომ სწორად მოვახდინოთ იდენტიფიცირება იმ საჭიროებების სეგმენტების მიხედვით, რაც დგას. იმიტომ რომ თუ საჭიროებები ვის რაში სჭირდება დახმარება, საზოგადოების რა სეგმენტს, რა ნაწილში სჭირდება, რა უნარის და კომპეტენციის განვითარება. ჩვენ თუ ეს სწორად არ დავინახეთ და სწორად არ შევაფასეთ, მაშინ ჩვენი ყველა აქტივობა იქნება შესაბამისად არასწორი. ანუ ეს არის პირველი გამოწვევა და ძალიან დიდი ძალისხმევა, დრო და ენერგია დაიხარჯება ამ მიმართულებით. ჩვენი სამოქმედო გეგმიდან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე, ანუ აკადემია უკვე იქნება დაარსებული და ამ აკადემიის ფარგლებში ჩვენ შევძლებთ, რომ გადავდგათ ნაბიჯი პირველი კვლევისკენ და გადავდგათ ნაბიჯი პირველი მოკლევადიანი ტრეინინგებისკენ. დაახლოებით სექტემბერში ალბათ ეს ყველაფერი უკვე იქნება დროში გაწერილი, როდესაც უკვე აკადემია იქნება დაარსებული და ჩვენ ამ ინფორმაციას საჯაროდ აუცილებლად გამოვაქვეყნებთ კომისიის ვებგვერდზე და არა მარტო ამასთან დაკავშირებით საზოგადოებას ყველა საშუალო შესაძლო, ასე ვთქვათ, არხით მივაწვდით ინფორმაციას, რომ მათ ზუსტად იცოდნენ ეს ყველა ნაბიჯები და დროში გაწერილი. ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი სტუდენტები იქნებიან, რომლებიც დაინტერესდებიან, თქვათ, ძალიან მოხარულები ვიქნებით და არის ეს ნამდვილად ჩვენი იმედი, რომ სტუდენტები ამ მიმართულებით დაინტერესდებიან და ჩაერთვებიან არა როგორც მომხმარებელი, ვთქვათ, ამ ტრეინინგების ან მასალების, არამედ თვითონაც თუ ვინმეს გამოცდილება ექნება ამ მიმართულებით რაიმე, ჩაერთვებიან უკვე დახმარების კუთხით და რაღაცა პროექტებს და აქტივობებს შემოგთავაზებენ, რომელსაც ჩვენ შევძლებთ, რომ ერთობლივად განვახორციელოთ. პირველი ნაბიჯი სამოქმედო გეგმის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს იქნება კვლევები. აკადემიის დაარსება და ამის ფარგლებში უკვე შემდგომი საქმიანობა, რაც 2018 წლის ბოლომდე უკვე იქნება შესაძლებელი. ძალიან დიდი მადლობა.
ძალიან საინტერესო საუბარი იყო, მე მგონი საინტერესო ინფორმაცია იყო სტუდენტებისთვის, ჟურნალისტებისთვის, მედია კრიტიკოსებისთვის. ნიშნულოვანი თემა არის მედია წიგნიერება და საუბრის ბოლოს რა გამოცდილება არსებობს ჩვენ ქვეყანაში აი ამ კუთხით. ჩვენ ვისაუბრეთ საერთაშორისო გამოცდილებაზე, ვისაუბრეთ კონკრეტულ მოდელებზე. საქართველოში აი რა გამოცდილება არსებობს ამ კუთხით და რა ვითარება არის? საქართველოში ჩვენ სანამ ასე ვთქვათ ჩავერთვებოდით აქტიურად და სანამ პარლამენტი სამსვლელობებს დაამტკიცებდა შევეცადეთ მოგვეძიებინა ყველა ის აქტივობა რაც განხორციელდა ამ მიმართულებით არის აქტივობები მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის რაღაცა ერთიანი ჩარჩოს ფარგლებში ანუ გარკვეული რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას აქვს აქ-იქ გაკეთებული რაღაცა პროექტები იმის მიხედვით თუ ვთქვათ რომელმა ჯგუფმა მიმართა ან რაღაცა თვითონ გრანტი რასთან დაკავშირებით მოიპოვა და ასე შემდეგ არსებობს კვლევა ოღონდ არა ვთქვათ ეს ჩაშლილი არამედ რაღაცა ესეთი სახის უფრო ზოგადი სახის და საკმაოდ მოძველებული შესაბამისად როდესაც არ იყო ესეთი კოორდინაცია ქმედებების არ იყო რაღაცა ერთი სტრატეგიული ხაზი რომლის გარშემოც ასე ვთქვათ ეს ყველა ორგანიზაცია რაღაცას გააკეთებდა ამიტომ ეს ყველაფერი გაბნეულია სადღაც დროში და სივრცეში ახლა იმედი გვაქვს რომ ჩვენი ერთ-ერთი გეგმაც უახლოეს თვეებში არის რომ აი ამ ყველა აქტივობას და ყველა შედეგს რაც განხორციელებული პროექტების საფუძველზე დადგა თავი მოუყაროთ დავაცნოთ ყველა დაინტერესებულ მხარეს და იქედან ამოვიღოთ თუკი მაქსიმალურად რაიმე ინფორმაციის ამოღება შეიძლება რომ გავიგოთ ესადვის აქტივობა წარმატებული იყო არ იყო წარმატებული და ისეთი ან მსგავსი პროექტების განხორციელება შემდგომში რამდენად ღირებული იქნება ან არ იქნება რა თქმა უნდა იმ მხარეების ჩართულობით ვინც ამაზე იმუშავა და რა თქმა უნდა წარმოდგენები ამ პროექტების იქნებიან ეს ორგანიზაციები 20 ივნისამდე უნდა გადმოაგზავნონ ჩართულმა ორგანიზაციებმა თავისი მოსაზრებები და რეკომენდაციები. 20 ივნისამდე. საერთაშორისო ექსპერტები იყვნენ ჩართულები აი ამ სტრატეგიის და აი ამ დოკუმენტის შექმნაში და გააგრძელებენ თუ არა ისინი თქვენთან თანამშრომლობას და შემდგომი პირველი ნაბიჯი მიღებულია რეკომენდაციები, მიღებულია გარკვეული შენიშვნები აი შემდგომი საქმიანობები ექსპერტები იყვნენ ჩართულები უბრალოდ თვითონ უცხოელმა ექსპერტმა იმუშავა ამ დოკუმენტზე მას შემდეგ რაც ჩვენ მივაწოდეთ მას საჭირო ინფორმაცია ეს იყო ქალბატონი მარტინა ჩეპმენი მას აქვს დაახლოებით 30 წლიანი გამოცდილება ამ სფეროში ის იყო კონსულტანტი ირლანდიის და გაერთიანებული სამეფოს მარეგულირებლის ის მუშაობდა BBC-ში მედია წიგნიერების პოლიტიკის მიმართულების ხელმძღვანელი იყო დღესდღეობით აქტიურად არის ჩართული და ხელმძღვანელობს ევროპაში მაუწყებლების გაერთიანებაში არსებულ აკადემიას, მედია აკადემიას, სწორედ მედია წიგნიერების საგანმანათლებლო პროგრამის მიმართულებით და ევროპის მარეგულირებლების პლატფორმას იქაც ამ მიმართულებით განხორციელებულ პროექტებს. ასევე მარტინა არის ის წამყვანი ექსპერტი, რომელიც ევროკომისია ყოველწლიურად აკეთებს დიდ გამოცემას, სადაც ასახავს ევროპის წევრ სახელმწიფოებში მედია წიგნიერების განვითარების მიმართულებით განხორციელებული პროექტების აღწერას და საუკეთესოთა გამოვლენას. იგი ყოველ წელს არის ამ ჟიურის წევრი და ასე ვთქვათ აფასებს და ადგენს სწორად ამ კრებულს. ის ძალიან დაგვეხმარა, ძალიან დიდი სამუშაო გასწია თუ თვალისწინებთ იმას, რამდენად მწირი ინფორმაცია იყო აქ და რამდენად გამოცდილება ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით არ იყო და ყველა თამდევ პროექტში ის თავისი კომპეტენციის ფარგლებში აუცილებლად იქნება ჩართული განსაკუთრებით კვლევითი კომპონენტის ნაწილში, იმიტომ რომ სწორედ ამ მიმართულებას ხელმძღვანელობდა გაერთიანებული სამეფოს მარეგულირებლის კონსულტანტის როლში. რაც შეეხება უკვე კომენტარების და მოსაზრებების წარმოდგენის შემდეგ, პირველადი რაც იქნება, რომ ჩვენ აუცილებლად ახლებთ სტრატეგიას და სამოქმედო გეგმას, გამოვაქვეყნებთ კიდევ ერთხელ ამ განახლებულ დოკუმენტს, შესაბამისად გავწერთ ჩვენი აკადემიის კომპეტენციას უკვე ამ სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის მიხედვით, თუ რაიმე ცვლილება იქნება სასახი და უკვე დავარსებთ აკადემიას, რომ შევძლოთ ამ აკადემიის ეს იქნება პირველი ნაბიჯი. და ცოტა გრძელვადიან შედეგზეც რო ვისაუბროთ, თქვათ 2021 წელი სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის მიხედვით, სწორედ ამ წელს უნდა მოხდეს პირველი შედეგის შეფასება. საუკეთესო შედეგი, ვთქვათ, რა მოლოდინები არსებობს ამ მიმართულებით, რა შეიცვლება მომხმარებლისთვის, რა შეიცვლება მედია სექტორისთვის, თუ წარმატებით მოხდა სამოქმედო გეგმის განხორციელება. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წარმატებით მოხდება. ამ დროში რაზე შეიძლება ვისაუბროთ
ვისაუბროთ არის რომ იმედი გქონდეს რომ ჩვენი მოსახლეობა და მომხმარებელი უფრო კარგად შეძლებს სანდო და არასწორი ინფორმაციის იდენტიფიცირებას ნებისმიერი მედია არხის მეშვეობით იქნება ეს ტელევიზია, გაზეთი, რადიო თუ სოციალური ქსელი. იმედი გქონდეს რომ ჟურნალისტების თავის მხრივ მიწოდებულ ინფორმაციას ან უკეთესად გადაამოწმებენ, მათ ექნებათ უფრო მეტი ინსტრუმენტი წყაროს გადამოწმების, ინფორმაციის მოძიების, ახალი ტექნოლოგიებით იქნება უფრო მეტი კონტენტი და ინფორმაცია შექმნილი და მიწოდებული მომხმარებელზე, იმიტომ რომ დღეს ტრადიციული მედიით ნაკლებად არის უკვე მომხმარებელი დაინტერესებული, მას უნდა სადაც არის, იქ და იმ დროს მიიღოს ინფორმაცია იმ არხებით, რაზეც მას ხელი მიუწვდება. ამ მიმართულებით იმედი გვაქვს, რომ იქნება ასე ვთქვათ, ნაბიჯები გადადგმული და მომხმარებელი კმაყოფილი და მეორე მხრივ მედია, ასე ვთქვათ, კმაყოფილი, რომ დამატებითი საშუალებები ექნება და მედია კრიტიკის ნაწილში იმედი გვაქვს, რომ ამ მხრივ მედიას ექნება, ასე ვთქვათ, მეტი რეკომენდაცია, მეტი ახალი მიმართულება, მეტი საშუალება. ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული არის კომპეტენტური კრიტიკა ყველა სფეროსათვის, იმიტომ რომ ეს იწვევს სფეროს განვითარებას. საუბარი გვაქვს კომპეტენტურ კრიტიკაზე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და იმეც ვიტოვებ, რომ სხვადასხვა ეტაპზე სამოქმედო გეგმის თქვენ იქნებით ჩვენი სტუმარი და თქვენი დახმარებით ჩვენ შევეცდებით, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით მედია წიგნიერებაზე და ჩვენი სტუმარი იყო კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წარმომადგენელი ქალბატონი ქეთევან რეხვიაშვილი. მადლობა. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები, სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი.